Tornike Lela, როგორაგიხ სათეხლეს ძალიან ჩქარად. უდიდესი შეცდომარო არ ჩაგედინათ ალბათ მაღალ ქულას მოგწევით, მაგრამ უმუსიკოთიც უკვე თავი და ეხლა როგორც მომღერალს მე ვიცი რომ აგი არ გეჭრება შენ ეს არის უბრალოდ. არ ვიცი მისი ბრალი მაგას მნიშვნელობა არ აქვს, მაგრამ მე როგორც პროფესიონალი ძალიან მინდა კარგად შევაფასო, მაგრამ ეს არის პირველი უდიდესი შეცდომა. სამაჯილისო ცეკვების სამყაროში 1 2 3 ვერ შეინარჩუნებ უმუსიკოთი რომ მინდოდეს 10-იანი უნდა დაგიწეროთ ალბათ 3 პლუსით და როგორც ნომერი ძალიან ულამაზესი იყო მაგრამ უკვე ეს აი არაფერი უფლება არ მაქვს იმიტომ რომ მუსიკა 1 2 3 და კარგი თორნიკე და ალბათონი ნინოს ჩერქოევი 4 სამი მინუსი ლელა წურწუმია და თორნიკე წერეთელი ნელი ვალსი Браво, браво, браво!